ჩვენ ყავს უკვე სტუმარი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს. ამ შემთხვევაში ის არის ყველაზე გასაიდუმლოებული, ყველაზე რეიტინგული და ვიტყვი სეზონის ჰიტის გადაცემის, ვინ არის ქორეოგრაფი, გიორგი ბარბაკაძე. თუმცა შენ ჩვენ გაგიცანით ცეკვა ვარსკვლავიდან, ის არის ცეკვა ვარსკვლავის მესამე სეზონის გამარჯვებული, ისქეთი ხატიაშვილთან ერთად გახდა სწორედ პირველი ადგილის მფლობელი. გიორგი, პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებ ახლა შოუსთვის, ვინ არის, და ჩვენი მაყურებელი ალბათ ამჩნევს, რომ ხშირად ისმის კომპლიმენტი შენი მიმართულებით. პირველ რიგში ეს იყო ძალიან ისეთი გამოცდილება, ალბათ შენთვის მაინტერესებს, რამდენად მარტივად მოხდა დათანხმება, რომ შენ გემუშავა ძალიან რთულ და სრულიად ახალ პროექტზე ჩვენი ქვეყნისთვის. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, კეთილი იყო შენი ფეხი ამ ოჯახში. მადლობა. რთული არ იყო გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ჩემს ინტერესებში ნამდვილად შედიოდა, ზოგადად ამ მიმართულებით მუშაობ მე, ამ ცეკვის სტილისტიკით მუშაობ და ძირითადად მიწევდა საზღვარგარეთ ამ სტილისტიკით მუშაობ. და მქონდა სურვილი, რომ სადღაც აი მსგავსი შოუს, მსგავსი ტიპის შოუში მიმეღო მონაწილეობა. ყოველთვის ვიღებდი მონაწილეობას როგორც მოცეკვავედ და როგორც ქორეოგრაფი, მინდოდა რომ ჩემი თავიც ასევე გამომეჩი. რა თქმა უნდა, შემოთავაზებას მაშინვე დავთანხმდი და ეს იყო ახალი გამოწვევა. რა ავანტურა არ იყო, რთული არ იყო. იცი რა არის, ჯერ არ ვიცოდით და ეს გამოწვევა იყო და მე მიყვარს საერთოდ გამოწვევები და შესაბამისად გარშემო ისეთი გუნდი პირველ რიგში აუცილებლად მინდა გადაუხადო მადლობა მთელ შემოქმედებით გუნდს, ვინც ეს შოუ შექმნა, იმიტომ რომ მე ვარ ამაყი, იმიტომ რომ ძალიან კარგად მიდის ეს შოუ და წინ კიდევ ძალიან ძალიან ამაზი ნომრები და პერსონაჟები გელოდებათ მაყურებელს მიმართა ამ შემთხვევაში და მინდა გადაუხადო ჩემს მოცეკვავებს მადლობა აუცილებლად, რომ არა ისინი, მე მგონი კიდევ ამ გამოწვევას ისე ვერ გავართმევდი თავს, როგორც მათ წარადგინეს თავი. თავისი თავი. გიორგი, ერთი არის მოცეკვავეები, მადლობა მათ ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან ალამაზებენ პროექტს და მათთან მუშაობა, ნუ იცნობ მათ, იცი მათი ყველაფერი ტექნიკური და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე არის ალბათ გიწევს გმირებთან მუშაობაც, ხო? არა, გმირებთან მუშაობა მე არ მიწევს ასეთ შემთხვევაში, გეტყვით, საქმეში ერთვება დუტა, რაშიც მინდა რომ მისი ესეთი ჩართულობას კიდე ნიტაში დაუკრა და ჩემი ძალიან დიდი რამდენად ცნობის მოყვარე იყავი, რომ აი ვინ არის? ჯერ არის კიდევაც, ანუ გძლდება შოუ. ჯერ ვარ, როგორც მაყურებელი, მეც შოულებრივად ვარ დაინტერესებული. თქვენ შეკითხოს ძალიან სწორად უპასუხებ, იმიტომ რომ არ მინდოდა, რომ ეს გატრუხებულიყო პირდაპირ რო თქვა და მინდოდა, როგორც მაყურებელს მთელი შოუს მანძილზე მე გამეგო ისევე, როგორც საზოგადოებას გაიგო. არ ვიყავი დაინტერესებული, არ ვიჭყიტებოდი, მე შემეძლო რომ გამეგო ჩუმად. შენ თავისუფლად შეგეძლო და გენახა მაინც. ჩაულებრივად შემეძლო, თუნდაც იქ არსებული კარავი რაც იყო გაშლილი, იქ შევხედროდი რომელიმეს, ან ეჭვის სახით. მე იმდენად ვიყავი ჩემს საქმეში ჩართული, რომ ეს იყო ჩემი უფრო მიზანმიმართული საქმე, რომელზეც მინდოდა რომ და იქაც რომ მივიდოდი, არ მინდოდა რომ პერსონაჟისთვის დისკომფორტი შემექმნა და გავსაუბრებოდი, იმიტომ რომ ის ვერ გამცემდა პასუხს ხელს, როცა უკიდევდი. ნუ ჩემ კითხვები ისმოდა, მაგრამ მე უფრო დამაბნეველ კითხვებს, იმიტომ რომ ეს იგივე ჩემი პროექტი იყო და მინდოდა რომ ყველაფერი გასაიდუმლოებული ბოლომდე ყოფილი. მაგრამ ნახე, ჩვენ კიდე ნაკლებად ვიტანჯებით, ესე ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ დისტანცირებული ზემოცხედართ უყურებთ. შენ პირადად გიწევს ცეკვის დადგმა იმ კონკრეტული პერსონაჟისთვის, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიცნოთ? ამაზე ეს უფრო მეტი სიფრთხილე. ამაზე გაგცემთ კიდევ პასუხს. მე მიწევდა ფაქტიურად კიდევ ერთხელ მადლობა ჩემს მოცეკვავებს, რომ ამკვნენ 24 საათიან რეჟიმში გვიწევდა ჩვენ მუშაობა და გვიწევდა შუალედური პერსონაჟის გამოკვეთა, იმიტომ რომ აქ მოცეკვავეებზე ხო არ არის შოუ, პერსონაჟზეა, ის უნდა წამოვწიოთ წინა პლანზე. შესაბამისად ჩვენ ვდგავდით ქორეოგრაფიას და ვაკეთებდით ისე, რომ ის პერსონაჟი ყოფილიყო წინა პლანზე. მე ამ ვიდეოს ვიღებდით, შესაბამისად ვუგზავნიდით დუტას, დუტას უნდა ესწავლა ეს ჩემი არსებული შუალედური პერსონაჟი და გადაესწავლებინა მე დუტას, ამიტომ დუტას ძალიან დიდი შრომა უწევდა. ძალიან გაგვიჭირდა, უი წამომცდა. რა გაჭირდა, ჯაჯო? სხვათა შორის გია გეძებდი რომელიმე პერსონაჟში ხვარზის მარძლა. ჯერ კიდევ ვეძებდი და გონია რომ
მე შეიძლება გამოვიდეს ბატონი. დროგა ვიგორო ეგ ხარ, აი გადავირეთ. ხო და იმდენად არ გადაირიო. იმდენად კარგად წავიდა ყველაფერი, რომ მართლა სირთულეებს გაუძლეს, ჯერ მინდა აღნიშნო, რომ ამ მოძრაობებთან ერთად მე ვცდილობდი, რომ მინიმალური დატვირთვა ქონოდა პერსონაჟებს, იმიტომ რომ ცოტა რთულია, ახალია და ამ პერსონაჟებს მე როგორც ქორეოგრაფი, პერსონაჟი რო არისო კოსტუმს ქვეშ, მაშინ ვიცმევდი და მე ეს უკვე ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი, რომ რამდენად შეძლებდა მაშინ მოძრაობას, რამდენად შეძლებდა. მართლა მაგაზე ფიქრობდი, აი ჯაჯო მაგალითად მარგარიტა ხო გონია ნახევარ საქართველოს, ეს ფეხების დადგმა ასე შენასწავლე რუსულაზე უნდა. არა, ეს მე არ მესწავლები. თუ დამასწავლა. თვითონ გასწავლა? არა, არა. რატო გვატყუებ ეხლა, მართლა მარგარიტა ხარ? და არ მეტყობა? სიმაღლით კი. არა, მე არ მისწავლებია, ამას ვერ მივითვისებ, ნამდვილად ჩემი ფონი იყო ძირითადად მოცეკვავები და ჩემი საქმე იყო მოცეკვავები და პერსონაჟი იყო დუტასი. ასე რომ მადლობა მინდა გადაუხადო ასევე თეა თელიას, იმიტომ რომ საოცარი ნაშრომი იყო და მსგავს პერსონაჟებთან უფრო ხასიათი მემატებოდა, იმიტომ რომ მსგავს ფიგურების ნახვა უფრო გაძლევს სტიმულს, რომ დადგა. მე მინდა კიდე აღვნიშნო, რომ ჯიურის ცოტა შეგიცვალეთ კიდე მე ჩემი თემებით აზროვნება, იმიტომ რომ ქორეოგრაფიული მონაკვეთები იყო ისეთი, სადაც მიდიოდით, იქ რაღაცა ბურთი მქონდა შემოტანილი, ან სიყვარულის სცენა მქონდა შემოტანილი და შესაბამისად იქაც. არა, ეს შეიძლება მართალიც იყოს. უბრალოდ თემა მქონდა, მე ხო არ ვიცი პერსონაჟი ვინ არის შიგნით. როგორ შეიძლებოდა რომ ქორეოგრაფიაში მე მომეტანა თქვენთვის ის თემა, ვინ შეიძლება ყოფილიყო? ანუ გიორგი, ახლა იცი რაზე დავფიქრდი პირველად, რომ აი ხელა გუნდი ხართ ხო? აი ხელის თხოვნა რო იყო თქვენ მაგალითად, ხელის თხოვნა რო იქნება ბოდიშით. ხელის თხოვნა იქნება. ხელის თხოვნა რო იქნება. არა, არა. ხელის თხოვნა იქნება ერთ-ერთ ცეკვის ნომერში, ვთქვათ, მომავალში. აა იმას გულისხმობ, რომ დადგმაში, ცეკვაში, ცეკვით მაგ თემატურად დადგმა ესეთ ხელის თხოვნა. მაგრამ თქვენ იფიქრეთ, რომ ეს ის პერსონაჟი, რომელიც სინგლ არის, რომელსაც სოლი არ აქვს. ხო, ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ. ხო და მე თვითონ პერსონაჟი არ ვიცი, როგორ მოგცემდი. სანამ უფრო აგვირია. დიდა ხო გვატყუებს, გიორგი ხო გვატყუა. ნუ გვატყუა. მე არ გავნდა. შეიძლება გვატყუა. თეატრიაც ხო გვატყუებს, იმიტომ რომ ყველა კოსტუმი გენიალურია, თუმცა სქეს ვერ ვარჩევთ. აი მე ვერ მოგატყუებთ იქიდან გამომდინარე, რომ მეც თქვენ მდგომარეობაში ვარ და ყველანაირად ვიგებ, გადაცემიდან გადაცემამდე ვიგებ ვინ არის. მე ბოლომდე მეგონა რომ ვეფხვი იყო თია დარჩია, მაგრამ აღმოჩნდა რომ ხო არ ყოფილა. აღმოჩნდა რომ ეკა იყო. ყველას მომткиცებდი თან, არა ხალხო, ვებით, იმიტომ რომ თია დარჩიასთან მიმუშავია და ვიცი როგორიც არის და ეს არის თია დარჩია. თუმცა ესეთი პროექტია, სადაც ყველა შეიძლება. მადლობა გიორგი სტუმრობისთვის, იმ არაჩვეულებრივი საქმისთვის, რომელსაც წევა პროექტისთვის. მე ამასობაში მაყურებელ შევასვენებ, რომ ხვალ ორ შაბათ 22 საათზე ტრადიციულად იმედის ეთერში შედგება ყველაზე რეიტინგული საგამოძიებო პროექტს ნახავს ჩვენი მაყურებელი, თუ არ ეს იქნება მე ეს ეპიზოდი და ვინ არის 22 საათზე დაიწყება, ვნახოთ რომელი პერსონაჟი გადარჩება მოკლედ და განაგრძობს პროექტში არსებობას და ვნახოთ ვინ გავარდება მოკლედ. ხო, ყოველ დღე რომ უყურებ, აი 4 ეპიზოდი უკვე ხო ნახე, აი ხო მგონია პირობითად რომ თქვათ ლომი არის ჯაჯო. შემდეგ ეპიზოდში ვიღაცა სხვა მგონია ჯაჯო, ან ლომი მგონია აბსოლუტურად სხვა განსხვავებული ჯაჯოსგან და საერთოდ მე თვითონ ვერაფერი ვერ გავიგე და წარმომიდგენია თქვენ რა დღეში. შენ კიდე ტელევიზორში უყურებ და რა დღეში ვარ ხო? წარმომიდგენია თქვენ რა დღეში ხართ ნამდვილად.